ერთ კვირაში პირველი მარტიდან ახალი შრომის კოდექსის საფუძველზე საქართველოში მოქმედ ყველა დამსაქმებელს თანამშრომლების მიერ შესრულებული სამუშაო საათების ზუსტი აღრიცხვა დაევალება. ახალი ვალდებულების შესახებ საკანონმდებლო მაცნეზე დოკუმენტი უკვე გამოქვეყნებულია. ჯანმრთელობის დაცვის და შრომის მინისტრ ეკატერინე ტიგარაძის ბრძანებით განისაზღვრა ეგრეთ წოდებული ტაბელის ცხრილი, სადაც კომპანიის დასაქმებულების მიერ შესრულებული სამუშაო საათები და მათი გაცდენები უნდა აღერიცხოს. ამ ანგარიშ ფაქტურების შევსების ვალდებულება დამსაქმებლებს ყოველთვიურად ექნება. თანაც კომპანიებმა ეს სიები არქივში ერთი წლის ვადით უნდა შეინახონ. რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს ინფორმაცია, ამის ჩამონათვალი საკმაოდ დიდია, შრომატევადი და ხარჯიანიც. თუმცა აქვე გათვალისწინებულია კიდევ ერთი გარემოება ამ შემთხვევაში, თუ ორგანიზაციის სტრუქტურის ერთეული ან ხელმძღვანელი და შესებაზე პასუხისმგებელი პირი ერთი და იგივე იქნება, მაშინ სამუშაო დროის აღრიცხვის ფორმა დასტურდება ორგანიზაციის ამ სტრუქტურის, ანუ ერთეულის ხელმძღვანელის ხელმოწერით. რას ნიშნავს ეს, რა ხარჯთან არის დაკავშირებული, რეალურად რა შეცვლის, რას გაამარტივებს ან გაართულებს დასაქმების მიმართულებით? დავით გელაშვილი, ვიდეო ლეგალის პარტნიორი და თამარ კოხეინძე, ვიდეოს ბიზნეს სერვისების აუთსორსინგის განყოფილების მენეჯერი, შემოგვიერთდნენ ამ თემაზე სასაუბროდ. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ისე რომ სხვა თემაზე ვიკრიბებოდეთ, მაგრამ რაც არის ეს არის. მოდი დავიწყოთ, ბატონ დავით, ზოგადად ამ ახალი ვალდებულების შესახებ უფრო მეტი ინფორმაციის მე ძალიან ზოგადად აღწერე, რა ხდება 1 მარტიდან დამსაქმებლებსთვის და კომპანიებისთვის, რა ვალდებულება ჩნდება, მაგრამ რეალურად ბევრი ვიხუმრეთ კიდე ცნეათერებში ამ ტაბელის გადაბრუნება გადმობრუნებაზე, მაგრამ სამართლებრივად რა არის ეს? კი ბატონო, გეთახმებით, ტაბელი მე ჩემი მშობლების სამსახურიდან მახსოვს, ესეთი რაღაც დაფა, რომელზეც თანამშრომლები ატრიალებდნენ ხოლმე. კი, სხვადასხვანაირი ტექნიკური საშუალებებით აღირიცხებოდა. ხო, რაც შეეხება თვითონ ვალდებულებებს, მინდა ცოტა უფრო ფართოდ და შორიდან შევხედოთ თემას. ანუ ჩვენ მხოლოდ ეს არ არის ბოლოდროინდელი სიახლე, ჩვენ გვაქვს კიდევ ორი სხვა მიმართულება, რომელიც უფრო შემოსავლების სამსახურის მიმართულება, მაგრამ ასევე დასაქმებულებთან დაკავშირებული საკითხების აღრიცხვას უკავშირდება და ესეც ვალდებულების სახით შემოვიდა. პირველი ეს არის ეგრეთ წოდებული 200-ლარიანი დახმარებები, რასაც სახელმწიფო იძლევა იმ ადამიანებისთვის, რომლებმაც დაკარგეს სამსახური და კორონავირუსით დაზარალებულ და მიღებულ ზარალის შემსუბუქებას ითვალისწინებს მიზნად. ამ შემთხვევაშიც დამსაქმებულებს, კომპანიებს დაეკისრათ ვალდებულება, აქვთ გაწელილი ნორმატიული აქტით წესი, თუ როგორ და რა სახით უნდა წარადგინონ ინფორმაცია შემოსავლების სამსახურში იმისათვის, რომ ასეთმა პირებმა, ვინც დაკარგა სამსახური, მიიღონ თანხა და დახმარება. ანუ ესეც ერთგვარი სამუშაოა, რუტინა, რომელსაც დამსაქმებლებს გაკეთებას ხშირ შემთხვევაში დამსაქმებლებს უწევთ. მეორე ვალდებულება ასევე შემოსავლების სამსახურის მხრიდან გაჩენილი, ეს არის გადასახადების ადმინისტრირების წესში შესული ცვლილება, რომელიც ავალებს წლის ბოლოს ფინანსთა მინისტრმა, რომ იყოს წლის ბოლოს მიიღო ფინანსთა მინისტრმა ცვლილება ამ ადმინისტრირების წესში, რომელიც ავალებს დამსაქმებლებს აწარმოონ დასაქმებულთა რეგისტრი და წარადგინონ ინფორმაცია შემოსავლების სამსახურის პორტალზე, რაც ითვალისწინებს იმას, რომ იქაც, ასე ვთქვათ, რაღაც ტიპის სტატისტიკური ინფორმაცია არის მისაწოდებელი, რაც ეხება დასაქმებულთა რაოდენობას, სტატუსი და ასე. დიახ, რა თქმა უნდა, ამასაც ჭირდება გარკვევა, ამასაც ჭირდება წაკითხვა, რაღაც ელემენტარული ცოდნის გაღრმავება მიმართულებით და შემდეგ ამ ინფორმაციის ატვირთვა და ესეც ერთგვარი პასუხისგებლობით არის გამყარებული, რადგან თუ აქაც შეგვეშალა, არავტვირთეთ, არასათანადოდ გავაკეთეთ, ითვალისწინებს შესაბამის ჯარიმას შემოსავლების სამსახურის მხრიდან. ესეც რამდენადაც გვესმის გაკეთებული არის იმისათვის, რომ შემოსავლების სამსახურს მეტი წვდომა ჰქონდეს სტატისტიკურ ინფორმაციას და რაც შემდგომ დახმარებების გაცემის და შემდეგ ადმინისტრებაში დაეხმარება. და ეს ჩვენი, ასე ვთქვათ, შრომის კოდექსი, რომელიც შრომის კოდექსში სექტემბერში შესული ცვლილებებით იყო განსაზღვრული, რომ ესეი სამუშაო დროის აღრიცხვა უნდა ეწარმოებინათ დამსაქმებლებს და ეხლა უკვე მივიღეთ ნორმატიული აქტიც, რომელიც ადგენს წესს, როგორ უნდა მოხდეს აღრიცხვა ამ ნამუშევარი დროის. მარტივად რო ვთქვათ, დასაქმებულებმა უზარმაზარი მოცულობის ინფორმაცია უნდა შეავსონ. რატომ ამბობთ უზარმაზარი მოცულობის ინფორმაცია? ერთი თვალი რომ გადავავლო, თითქოს ისეთი განსაკუთრებული არაფერი, მაგრამ აქაც ვიღაცას ჭირდება დაჯდეს, გაერკვეს, შეავსოს, ეს ინფორმაცია მოიპოვოს პირველ რიგში, იმიტომ რომ ყველას არ აქვს თავისი სამუშაო და ბიზნეს პროცესი აწყობილი ისე, რომ ეს ინფორმაცია ავტომატურ რეჟიმში აღირიცხებოდეს, ვინ როდის მოვიდა, ვინ რამდენი ხანი იმუშავა, ვის მოკლედ არასამუშაო დრო ჰქონდა და ასე ვინ
დისტანციურად. დავით, ხო რჩება შტაბეჭდილება თქვენ? მე ეჭვის მხოლოდ ეჭვის საფუძველზე გამოვთქვი რამდენიმე კვირისინ, რომ აი ეს ყველაფერი სამივე ცვლილება ემსახურება ერთადერთ მიზანს, რომ რამდენიმე თვის წინ ვანო მაჭავარიანსა აქ ჩემთან ინტერვიუში ნათქვამი, რომ პანდემიის დროს ძალიან ბევრი მიმართულება ინდუსტრია დარგი აღმოჩნდა, რომელიც თილოვანშიო. ხომ არ არის მოწესრიგება საგადასახადო თვალსაზრისით? ეს ყველაფერი მოწესრიგება, ჩემთვის ცოტა რთულია ამას მოწესრიგება დავარქვა, მაგრამ აი მე ამ კუთხით ხომ არ არის ეს გადადგმული ნაბიჯი? ეჭვის დონეზე გამოთქვი ეს მე მაშინ. რთული სათქმელია ეს აქედან მიზნობრიობა. შესაძლებელია თანმდევად ეს მიზანიც კონდეს ამას, იმიტომ რომ და არამთავარი თქვა, ხო? ხო, და არამთავარი. ცალსახად ალბათ იქ შემოსავლების სამსახურმარეების დაადგენა უფრო რაღაც მეტი ინფორმაციის მიღება სიტუაციებს იმისთვის, რომ მართონ პანდემიის დროს დახმარებების გაცემა და ასე. როგორც ჩანს, არ აღმოჩნდა იქ საკვანისი სტატისტიკური ინფორმაცია იმისათვის, რომ ეფექტურად იმართოს პროცესები. კი ბატონო, შესაძლებელია არ გამოურიცხავ, თუმცა მგონია, რომ აი თვითონ ეს სამუშაო დროის აღრიცხვის ნაწილი, რომელიც ყველას ეხება, გარდა გამონაკლის ერთ-ერთი იქ საქმის გამონაკლისები. ჩანაწერი ისეთია, რომ სადაც ეს შეუძლებელია. ხა სად არის ეს შეუძლებელი? ალბათ ეს კიდევ უცალ სოფლიოში დღეს. დღეს თელ სოფლიოში პანდემიის გამო დისტანციური მუშაობა და გადასული რეალობიდან გამომდინარე, ესეც ჩვენი ის არის. კარგი, ბოდიში. შესაძლებელია, თუმცა თვითონ წესი ითვალისწინებს, რომ დისტანციურად ნამუშევარი დროც უნდა აღირიცხოს, ანუ ინფორმაცია უნდა იყოს. კი, კი, ეგეც ჩასწორდეს. აი, როგორ არის ეს შესაძლებელი? ძალიან დისტანციას და პანდემიას რო თავი დავანებოთ და ეს ცალსახად გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ სოციოლოგ ქსელში გავიხსენე მაგალითად მე პრემიერის და ყოფილი პრემიერის და თბილისის მერის განცხადებები გასული მარტიდან მოყოლებული, როგორ მოუწოდებდნენ ისინი საჯარო მოხელეებსაც, რომ მაქსიმალურად დისტანციურ სამუშაო რეჟიმზე გადასულიყვნენ. ანუ ამ რეალობაში, როცა რეალურად ეს მოწოდება ძალაში რჩება, როგორ არის შესაძლებელი გაკონტროლება? ანუ კომპიუტერთან მჯდომი თანამშრომელი სახლიდან ფოტოს უნდა აგზავნიდეს იმის დასადასტურებლად, ცოტა უტრერება რომ გავაკეთოთ, რომ მან სამუშაო დაიწყო და მე რაღაცა სასადილო ოთახიდან აგზავნდეს, რომ შესვენებაზე იყოს. აი, როგორ ხდება და ესეც რომ გამოვიცხოთ, ანუ სისტემა როგორ შეიძლება მუშაობდეს და რამდენად შესაძლებელი არის, რომ პირველ მარტამდე ყველა კომპანიისათვის ეს ხო, თუნდაც პროცედურა აღწერ. ხო, აი, როგორ და მეორე შემთხვევაში ეგეც საინტერესო იქნება. რეალურად, როგორც კანონში არის მითითებული, შესაძლებელია როგორც წერილობით, ისე ელექტრონულად აღირიცხოს ეს ყველაფერი. წერილობით გულისხმობს ალბათ არადისტანციურად, როდესაც შეგვიძლია ფურცლებზე აღირიცხოთ ეს ყველაფერი და თქვა შევინახოთ ეს ფურცლები. აი, როგორც ახლა ფიზიკურად ვიმყოფები და ამოფიში. კი ბატონო. თუმცა მსხვილი კომპანიების შემთხვევაში არის ელექტრონული ბარათები, რომელიც ტარდება და ეს ძალიან მარტივად შეიძლება გადავიდეს ნებისმიერ სოფში და ბევრს აქვს კიდევაც ეს ყველაფერი. ერთადერთი რაც ტვირთი დაემატება არის მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები, სადაც თქვათ მათ უკვე მოუწევთ ფიქრი, რა შეიძლება ამ კუთხით განახორციელონ. თქვათ ელექტრონულად, ეხლა როდესაც დისტანციურზე ვართ უმეტესობა გადასულები და მთელი მსოფლიო, ჩვენს ვიკითხეთ სამინისტროში უკვე ცხელხაზე და თქვათ ესეთ განმარტებას იძლევიან, რომ თქვენ შეგიძლიათ დაამატოთ ნებისმიერი ინფორმაცია, აქ უკვე არის დამსაქმებელსა და დასაქმებულ შორის სანდოობის თემა და ნებისმიერი ინფორმაცია რეალურად მათ აინტერესებთ, არა რამდენი ხანის შესვენებაზე გამოდი, უფრო გამჭვირვალობის კუთხით დასაქმებულისთვისაც, რომ რა არის ზეგანაკვეთური სამუშაო, ღამის ცვლები დარეგულირდეს, დღის ცვლები, ანუ ესეთი ინფორმაციის გამჭვირვალობის კუთხითაც თქვა შემოიტანეს და დაამატეს. როგორ ხდება? აი, რა პასუხი აქვს ამაზე? როგორ შეიძლება აღიქვას? შეიძლება თქვა შრომის ხელშეკრულებაში, რომ მითხრა შეკრულებაში თანამშრომლებთან დაემატოს მეილი, რითაც მოხდება კომუნიკაცია დასაქმებულსა და დამსაქმებელს შორის და ამ მეილის საშუალებით ექსელი გაიგზავნოს და მიმოიცვალოს. ანუ გაიგზავნოს, როცა თანამშრომელი იწყებს მუშაობას, შეტყობინება უნდა მოდიოდეს, რომ მე ვიწყებ მუშაობას და რომ ვამთავრებ, უნდა ვაგზავნიდე, რომ მე ვამთავრებ მუშაობას და თუ დამავიწყდა და გამოდის, რომ არ ვიმუშავია და თუ თქვათ გავაგზავნე ისე რეალურად, რომ არ მუშაობ, გამოდის, რომ ვიმუშავო. თუ იცით როგორ არის, კანონში ჩანაწერი არის ესეთი, რომ ეს შეგიძლიათ შევსოთ თვეში ერთხელ ან ყოველდღიურად, ან როგორც თქვენი კომპანიის თქვათ პოლიტიკას. მაგრამ უნდა აღრიცხოთ ყველა სამუშაო დღე. მაგრამ უნდა აღრიცხოთ ყველა სამუშაო დღე. კი, ფორმა არის, სათითაოდ ყველა დღე არის შეყვანილი და შეგიძლიათ თვის ბოლოს უბრალოდ უნდა დაიხუროს 10 დღის ვადაში, შემდეგი თვის 10 დღის ვადაში. ეს ეგრეთ წოდებული ფორმა. მაგალითად ვერ
შეეშალა. სანქციების ნაწილი მაინტერესებს. მან რამდენად გამეცადინებული ვარ? სანქციების ნაწილს რაც შეეხება, აქ შრომის ინსპექცია არის, ასე ვთქვათ, მაკონტროლებელი ამ ვალდებულების შესრულების. ეს არის ზოგადი შრომითი კოდექსის გათვალისწინებული ზოგადი ვალდებულების ნაწილი და იქ დიფერენცირებული არის პასუხისმგებლობა. შეიძლება იყოს დაწყებული გაფრთხილებიდან, შესაბამისი მაკონტროლებელი ორგანოს მხრიდან, მერე უკვე გადადის ფულად სანქციებში. პირდაპირ ამ მუხს არ აქვს, ეს თავის ჯარიმე, მაგრამ ზოგადად ვალდებულების დარღვევისათვის შრომის კოდექსი, თუ გახსოვთ, შრომის კოდექსში ბოლოში არის რანჟირებული ეს პასუხისმგებლობები სხვადასხვა ბრუნვისა და სხვადასხვა ზომის დამსაქმებლების მიხედვით. და ეს შეიძლება იყოს 200 ლარიდან 1000 ლარამდე. აქ ერთ რაღაცას დავამატებდი. ინსპექციას. კი, შრომის ინსპექცია დააჯერებს. აქ ერთ რაღაცას დავამატებდი, რომ აი ჩვენ ხა უამრავ კომპანიასთან გვაქვს შეხება, ხო? ჩვენი კლიენტების სულ სხვადასხვა ზომის, სხვადასხვა ტიპის, სხვადასხვა წარმომავლობის კომპანიების საქმიანობაში გვაქვს ჩაგვიხედავს და გეტყვით, რომ სამუშაო დროის აღრიცხვა იქ სადაც ეს საჭიროდ აუცილებელია, ისედაც ყოველთვის იყო მოწესრიგებული. ისედაც აღრიცხავდა თვითონ დამსაქმებელი იქ სადაც მის დასაქმებულს ეს სჭირდება. მაგრამ არის უამრავი სხვა ადგილი, სხვა მოცემულობის სამუშაო, სადაც ეს უბრალოდ საჭიროება არ არის ამისი, რადგან არც დამსაქმებელს, არც დასაქმებულს ამ კუთხით ერთმანეთთან პრეტენზია არ აქვთ და სამუშაო პროცესი თავისთავად გულისხმობს თავისთავში იმას, რომ რაღაც პროდუქტს ვქნით ჩვენ ერთად, მაგრამ არ ვითვლით ყოველდღიურად ამაზე ვინ რამდენი საათი და როგორ დახარჯა, ვინსად გავიდა და ვინ როდის შემოვიდა. თამარ, ხო არ დავამატებდით კიდევ რა გამოწვევების წინაშე დგებიან კომპანიები ამ პროცედურებისას, რაზეც ხა დავითმა? კი ბატონო, რეალურად რაც ვისაუბრეთ არის ეს, რომ სულ მცირე ფინანსური და ადამიანური რესურსების კუთხით მოუწევთ დაფიქრება და დამატება, თქვათ, როგორც ფინანსური ხარჯების, ისე უნდა აუცილებლად პასუხისმგებელი პირი გამოყონ ამ ყველაფერზე, ვინც ამ ყველაფერს ადმინისტრებას გაუწევს და ეს რა თქმა უნდა არ უნდა იყოს ფინანსური დეპარტამენტის წარმომადგენელი, ეკრეტოდებული ბუღალტრები. ნუ თქვა მაგაზე, რომ კონკურენცია იქნება, ეხლა HR-ების ვალდებულება იქნება ეს თუ ბუღალტრების? ბუღალტრების, ხო, იმიტომ რომ უკვე დიდი დისკუსიები მიდის ყველა ცენტრში. მეორე მხრივ, შრომის კოდექსში ძალიან ბევრი ბუხლს ახასიათებენ ხოლმე მკვდრად შობილად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მუხლი, როცა დამსაქმებულს და დასაქმებულს შორის არის ნორმალური ურთიერთობა, ანუ თუ არ არის ხო რაღაცა განსაკუთრებული შემთხვევა, ისე გამოდის, რომ უგულებელ ყოფილი ან უბრალოდ ერთმანეთის სასარგებლოდ აკეთებენ ამ ყველაფერს. აი თუ თვის ბოლოს მაქვს შესაძლებლობა, რომ შევავსო წინა 30 დღის განმავლობაში, რომელ საათებში ვიმუშავე და ასე შემდეგ. რამდენად ფორმალური ხდება შემდეგ ეს ჩანაწერი და რა ხდება ამ დროს? ძალიან კარგი კითხვაა. ზუსტად ნახეთ როგორ არის. იქ სადაც ეს ჭირდებათ, ისედაც აღრიცხავენ და ამას აკეთებენ, ხო? სადაც ეს არ ჭირდებათ, რა თქმა უნდა, ორივე მხარისთვის ეს იქნება მხოლოდ რაღაცა ფორმალური პროცედურა, რომელიც უბრალოდ უნდა შესრულდეს. სადღაც რაღაც ქაღალდი ამაზე უნდა არსებობდეს ან ელექტრონული ფორმით. კიდე თქვენში ერთხელ ან იმით თუ რაღაცა შევაოსებთ. რა თქმა უნდა, თუ ნახეთ, მეორე მხრივ სახელმწიფო გადაწყვიტა, რომ ამით რაღაცა პრობლემა უნდა დაარეგულიროს, ხო? ანუ მე არ მომიხავს არცკლევა ამასთან დაკავშირებით. იქნებ ჩვენ არ ვიცი და თქვენ ხო არ მოგისმენიათ რაიმე ახსნა? მინახავს ამასთან დაკავშირებით არც ერთი დეტალური და დასაბუთებული ახსნა, არც რაიმე კვლევა, რადგან როდესაც სახელმწიფო იღებს რეგულირებას, რომელიც მით უმეტეს ასეთ ფართო უკლებლივ ყველა კომპანიას ეხება, ხო? ეს უნდა იყოს მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც საქმე ეხება მნიშვნელოვანი ფუნდამენტური უფლებების მასობრივ დარღვევას, სიცოცხლის ჯანმრთელობას და ასე შემდეგ. ყველა სხვა შემთხვევაში, ხო, ეს ყველასთვის დარჩება რაღაც ფორმალურ ვალდებულებად, რომელსაც თუნდაც ავიღოთ ისეთი დამსაქმებლობი, ითქვა ასე ვერ სიუჟეტში ნახე, რომ აიო, ესე იგი, ზეგანაკვეთური სამუშაოს აღრიცხვა რომ უკეთესად მოხდეს და დასაქმებულების მდგომარეობა გაუმჯობესდეს. ეხლა ჩვენ შევხედოთ დამსაქმებელს, რომელიც არ აღრიცხავს ზეგანაკვეთურ დროს, არ უხდის ამას და არის ასე ვთქვათ ცუდი დამსაქმებელი. ის ხომ ამ საკითხშიც, ამის შევსებაში ცუდი დამსაქმებელი იქნება საბოლოო ჯამში და ამასაც შეავსებს მხოლოდ ფორმალურად იმისთვის, რომ სახელმწიფო მხრიდან არ მიიღოს ჯარიმა. ფორმალურად შეავსოს ზეგანაკვეთურ ყველა ცუდი, ასევე დაითვლის ისეთივე, რა ვიცი, სკუპულოზრობით ყველა დაგვიანებულ წუთს. და მეორეს მხრივ, თან როცა ვსაუბრობთ სხვადასხვა პროფესიებზე, არის პროფესიები, რომელიც შრომის ნაყოფიერებასაც არ განსაზღვრავს კონკრეტულ საათზე წუთზე დაწყება და პირიქით შესაძლოა რუტინულმა პროცესმა სრულად ამოაგდო. ვინ ვერ მოახერხებს ამის აღრიცხვას, აი ეს როგორ უნდა განისაზღვროს ის კომპანია?
როგორც ჩანაწერი იყო თვითონ და დადასტურონ რომ ვერ ახერხებენ ეს პროცესი მაინტერესებს როგორ დადასტურობენ ხო რა მაგალითად მე ვარ აღრიცხვის უნარო და როგორ უნდა მივიღო? მე გამიჭირდა ამის მაგალითი. ამ კითხვას ველოდი და მაგალითის მოფიქრება გამიჭირდა. არის რაღაცა ესეთი დარგი თქვენ პორტფელში და აი ესეთი არა, მაგრამ არის უამრავი დარგი, სადაც ამას აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა. აი წარმოვიდგინოთ დაწყებული ექიდან, როდესაც სტარტაპი ხუთი ახალგაზრდა შეიკრიბა, რაღაცას საკეთებენ, პროდუქტი შემოაქვთ ბაზარზე, აბსოლუტურად არ არიან მოტივირებული, რომ ერთმანეთს რაღაცას წუთები, საათები და დრო უთვალონ, მოტივირებული არიან პროდუქტი გამოიტანონ, დადონ და მიიღონ მაქსიმალური სარგებელი აქედან, ხო? და ჩვენ ახლა ამ ხალხს ვეუბნებით, რომ არა იცი რა, მოდი ახლა შენ აიღებ და პურცელი დაჯექი და დათვალე რაზე რამდენი საათი დახარჯე. ხო, არ მგონია რომ ძალიან დაზარალოთ ეს BMW, მაგათ 6-7 მოთ 7-5 წუთზე არა. ასეთი რეგულაციების ავტორების გადმოსახედიდან ყველა სამსახური აღიქმება, როგორც ჩვენ გვასწავლდნენ ხოლმე 90-იან წლების ბოლოს 2000-იან წლებში, რომ სახელმწიფო ეს არის კლასთა დაპირისპირების შედეგად და რაღაც ხო, სამართლის სახელმწიფო სამართლის თეორიაში. და მგონია რომ დღესაც ასე უყურებენ რაც ვიღაცები რომ ყველა სამსახური ეს არის აი ერთგვარი რუტინა რომელშიც ყველას არ უნდა მუშაობა ეზარება და ერთი სული აქვს იქიდან წამოვიდეს და ამიტომ აი ეს ოთი ხლებს და ითვლენ ხო საათებს და არა შედეგს რეალურად და იმედი მაქვს მალე გაერკვევა ყველა ამ პროცედურაში შევასრულებთ ვალდებულებას რომელიც ჯერჯერობით ვალდებულებაა და შესაბამისი პასუხისმგებლობით არის გამყარებული და გავიგე ნახოთ კი ბატონო, საინტერესო ამბები გველის. მაშინ როცა მთელი მსოფლიო გადასული არის, ნუ ყოველ შემთხვევაში ქვეყნები, რომელიც ჩვენთვის ამაგალითოა, გამარტივებაზე თემების, ბიზნესისთვის რა უნდა გაკეთდეს ყოველდღიურად, რომ რა ვიცი, საათში ერთხელ რეკოდ დარგების და კომპანიის რაღაც სხვადასხვა პროფილების მიხედვით, რა გიჭირთ, რა გიუხინ საჭიროებები, რომ ეს ამისი ელიმინაცია გავაკეთოთ. აქ პირიქით კანონის დონეზე აგვაქვს. არა, ვერბალურად ციფრულ ტექნოლოგიებს, ინოვაციებს თითქოს მხარს უჭერთ, მაგრამ წარმოვიდგინე. არა, აქ სხვა ხსნა არის და ჩვენ ამ ხსნას ალბათ მოვიპოვებთ და ამისთვის ალბათ სიუჟეტიც გამზადდება, თუმცა მთელი კვირის განმავლობაში ვისაუბრებთ და ამ სიუჟეტში აუცილებლად იქნებიან ჩვენი მეგობრები და პარტნიორები ბიდიოდან. მადლობა დავით გელაშვილს, ბიდიო ლეგალის პარტნიორს სტუმრობისთვის და თამარ კუხიანიძეს, თამარი ბიდიოს ბიზნეს სერვისების და აუთსორსინგის განყოფილების მენეჯერი გახლავთ.